თუ ხვალ გავიგუძებ და ვიქნები 10 კილოგრამით მეტი და ეს წონა იქნება ცხიმის ხარჯზე, აი რას გავაკეთებ. გამოვთვლიდი კალორიებს ისე, რომ შემექმნა კალორიების დეფიციტი. ჩემს წონას გადავიყვანდი ფუნტებში, შესაბამისად 165-ს გავამრავლებდი 12-ზე და მივიღებდი 2000 კალორიას დღეში. ასე შევქმნიდი კალორიების დეფიციტს, რაც საჭიროა წონის დასაკლებად. მეორე 10,000 ნაბიჯი დღეში. ეს გაზრდის ჩემს ფიზიკურ აქტივობას და დააჩქარებს ცხიმის წვას. მესამე დღეღამეში დავიძინებდი 7-8 საათი და ღამის 12-მდე უკვე მეძინებოდა. ხარისხიანი ძილი საჭიროა აღდგენისთვის და ამარტივებს წონის კლებას. მეოთხე კვირაში 4-ჯერ ვივარჯიშებდი წონებით, რაც დამეხმარებოდა მეტაბოლიზმის აჩქარებაში და კუნთური მასის გაზრდაში. მეხუთე მივიღებდი სხეულის 1 კილოგრამზე 2 გრამ ცილას, რაც შემიმცირებდა ტკბილეულზე მოთხოვნილებას. ეს კი გამიმარტივებდა კალორიულ დეფიციტში ყოფნას. თუ გსურს დაიკლო წონაში, მაგრამ არ იცი საიდან და როგორ დაიწყო, მაშინ ჩემი საზაფხულო მარათონი შენთვისაა. ადგილების რაოდენობა მცირდება და მიღება სრულდება ხვალ 30 ივლისს 22 საათზე. დაწერე კომენტარებში სიტყვა მარათონი და გამოგიგზავნი დეტალებს.